მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა, ასე თემაზე. ახალი დღე, ახალი გეგმები, ახალი იმედები. ვნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს. ახალი დღე, ახალი კვირა. ნახოთ, რა სიტუაციები დიახლოვდებათ. რა სიტუაცია, ან რას ელოდებით ამ ახალ სიტუაციაში. ახალი დღე, ახალი კვირა. რატო ხვდებით თქვენ აი ამ ახალ კვირას, ახალ დღეს რაღაც ემოციებით? დაკავშირებული ეს ემოციები მამაკაცთან. ეს მამაკაცი არის თქვენზე უფროსი, შეიძლება იყოს ხელმძღვანელი თქვენი. კომპეტენტური პიროვნება, რომელიც არ იყოს გძაბავთ. რაღაც გეფიქრებათ მასზე. აბა ვნახოთ, ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. თქვენ მისთვის თქვენს მიმართ ეს ადამიანი გულგრილი არ არის. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ნახეთ თქვენ როგორი ძვირფასი ხართ მისთვის. ამ პიროვნებისთვის თქვენზე უფროსია ეს პიროვნება. არ არის გამორიცხული, რომ თქვენი მაგალითად როგორ გითხრა, თქვენი ხელმძღვანელი იყოს, თქვენი უფროსი იყოს, ან რა ვიცი, რაღაცა ესეთი უფროსი პიროვნება, ხელმძღვანელი, რაღაცა ესეთი კომპეტენტური პიროვნება, უფრო რაღაც დაწესებულების უფროსი, რაღაცის ხელმძღვანელი. ნახოთ აბა თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. იცით რა არის, თქვენ რაღაცას ელოდებით ამ პიროვნებიდან. რაღაც დიდ ბედნიერებას, წარმატებას ელოდებით. წინსვლას ელოდებით. თქვენი იმედი ახალი, აი ამ მოახლოვებული დღეებიდან. რაღაცაზე ოცნებობთ, ოცნებობთ რაღაცაზე. მოდით ნახოთ რა ზიადამოკისა, რას უკავშირდება ეს თქვენი ოცნება. ეს თქვენი ოცნება გართმევთ დიდ ენერგიას. როგორც ეტყობა, აი ეს რაზედაც ფიქრობთ თქვენ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, მომავალი თქვენი მომავლისთვის. ნახეთ, აქ ჩანს თქვენი დიდი სიხარული, რომელიც გელოდებათ. ნახეთ, როგორი სიუხვე, ბარაქა. ზეიმი, სულის ზეიმი ჩანს თქვენთვის. ხედავთ? ნახოთ აბა, ესე იგი პირველი სამუშაო დღე. როგორი იქნება? პირველი სამუშაო დღე. რატომ ხართ ასეთი ფიქრიანი? ფიქრობთ, რაღაცა გზებს ეძებთ, რაღაცა გამოსავალს ეძებთ. და რაშია საქმე, რატო გჭირდებათ ეს გამოსავალი, რასთან დაკავშირებით? რასთან დაკავშირებით? აი რაღაცა თითქოს ურთიერთობა, რაღაცა სიტუაცია, რომელიც საჭიროებს გაცოცხლებას, განახლებას, იცით, რაღაცა სიახლეების შეტანას. აი როგორც კომპიუტერისთვის საჭირო ხოლმე დრო პერიოდულად განახლება, ხო, პროგრამული. აი ისე საჭიროებს აი სიტუაცია რაღაც განახლებას, გადახალისებას. რას მოგიტანთ აი ეს ჩანაფიქრი თქვენ? რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი თქვენ? მოგიტანთ რაღაც ღვთის მადლს. ეს მადლი შეიძლება იყოს დაკავშირებული როგორც პირად საკითხებთან, ასევე კარიერასთან, ბიზნესთან, საქმიანობასთან. თქვენი კმაყოფილება ჩანს. აჰა, გამოჩნდა უკვე. თქვენი პირად საკითხებთან არის დაკავშირებული. აი ნახეთ, თქვენს პირად საკითხებთან არის დაკავშირებული ეს ღვთის მადლი და ეს დიდი სიხარული. მოდით ნახოთ ახლა ზოგადად როგორი იქნება. ახლო აი მოახლოებული დღეები, მოახლოებული დღეები. ვინ არის ეს ქალბატონი, ვინც რაღაცნაირად კლიმაცვლის ჩვენ ცხოვრებაში? ცოტა იყოს ნერვებსაც გიშლით, ცოტა იყოს თქვენს ემოციებზე მოქმედებს. ეს არის უფროსი ასაკის ქალბატონი, რომელსაც თავის პირადი ცხოვრება არ გააჩნია. მას ჰქონდა ძალიან ესეთი დიდარი ახალგაზრდა, როგორ გითხრათ, ძალიან ემოციური ახალგაზრდული წლები დიდი სიყვარულით, მაგრამ ეხლა არის მარტო, მისი პირადი ცხოვრება არ არის საერთოდ, არ არსებობს, მარტოობას განიცდის და
ცდილობს, რომ აი სხვისი პირადი ცხოვრებით იცხოვროს, გაარჩიოს სხვისი პირადი ცხოვრება და ჩაყოს ცხვირი. დაბა ვნახოთ, რამდენად რა შეუძლია ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში, როგორი ზეგავლენის მოხდენა შეუძლია. სხვათაშორის შეუძლია ამ პიროვნებას ძალიან ისეთნაირად შეცვალოს თქვენი ცხოვრება, რომ საფიქრალშიც კი ჩაგაგდოთ, ნახეთ, საფიქრალში ჩაგაგდოთ რაღაც, რომ როგორ მოიქცეთ რაღაც მომენტში, რაღაც ითქოს ჩიხში ექცევით, იცით? ჩიხში. აბა ნახოთ ყველაფერი როგორ განვითარდება, როგორ განვითარდება, როგორც ეტყობა, ეს ეხება ისევ თქვენს პირად საკითხებს. თქვენი გრძნობები, თქვენი სიყვარული, რომელსაც გასცემთ პიროვნების მიმართ, ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ, ეს პიროვნება თავს იკავებს, არღებულობს ამ თქვენს გრძნობებს რაღაცა დროებით. ეს არ ნიშნავს, რომ მას არ უნდიხართ, არ ნიშნავს იმას, რომ არ უნდიხართ. უბრალოდ შეიძლება აი ამ ქალბატონის ზეგავლენა ამ პიროვნებაზე და რაღაცა დროებით აი კეტავს გზას, დროებით გიკეტავთ გზას, რომ თქვენ არ შეხვიდეთ მის ცხოვრებაში. ნახოთ ახლა როგორ განვითარდება ეს მოვლენები. ეს მოვლენები განვითარდება ისე, როგორც ორივეს გინდათ. ის იკავებს თავს, მაგრამ საბოლოოდ მაინც ხდება თქვენი შეხვედრა. აი თქვენი შეხვედრა მაინც ხდება. ეს არის რომანტიკული ესეთი შეხვედრა, სასიყვარულო. ახლა ვნახოთ ჩვენ რას მოგიტანთ აი ეს პირველი დღე. რას მოგიტანთ პირველი დღე? აი როცა თქვენ ნახავთ აი ამ ვიდეოს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი როცა ნახავთ ამ ვიდეოს, რას მოგიტანთ ის დღე თქვენ? რას მოგიტანთ, აბა? როგორი დღე იქნება თქვენთვის? როგორი დღე იქნება თქვენთვის? ეს იქნება ბედნიერების მომტანი, ეს იქნება ენერგიულობის. ნახეთ თქვენსკენ ამხედრებული, ცხენზე ამხედრებული, რაშზე უფრო სწორად, რაშზე ამხედრებული პიროვნება, რომელიც მოაგებლებს ცხენს თქვენკენ. რაღაც სურვილი, სურვილი აქვს თქვენთან ყოფნის, თქვენთან ურთიერთობის. თუმცა ეს ურთიერთობა რაღაც წინაღობებთან არის დაკავშირებული, რაღაც დაბრკოლებებთან არის დაკავშირებული. ბევრი წინააღმდეგობა, ბევრი წინააღმდეგი ყავს ამ ურთიერთობას. შეიძლება მოშურნე ადამიანები, მოწინააღმდეგეები, რამდენია ბოროტი ადამიანი, ხო? რამდენია, რომელიც ჩვენ არ ვიცით, მაგალითად ყოველდღიურობაში ველაპარაკებით, ვესაუბრებით, მაგრამ მას გულში რა აქვს ჩვენ ხომ არ ვიცით, ხო? ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, ვისთან ვკონტაქტობთ. ვნახოთ აბა, როგორ შეიძლება ვთქვათ, რა პიროვნება, რა პიროვნებები, არა უფრო სწორად, როგორ შეიძლება დააზიანონ, არა ერთი წამით უფრო ჭვიანური შეკითხვა. თქვენი გარემოცვა მაინტერესებს, თქვენი გარემოცვა ადამიანების ჯგუფი, როგორი ენერგია ჭარბობს აი ამ ჯგუფში, აი ამ ადამიანებთან, რომელ ადამიანებთანაც თქვენ კონტაქტობთ ყოველდღიურად. აბა ნახოთ. პოზიტიური. ნახეთ, ზოგადად უფრო მეტად პოზიტიური. თქვენს მიმართ უფრო მეტად ადამიანები არიან პოზიტიურად განწყობილი. ეს ძალიან კარგია. აბა ნეგატიურად განწყობილი ადამიანების ჯგუფი. ნეგატიურად ადამიანების განწყობილი ჯგუფი. ნეგატიურად ადამიანების განწყობილი ჯგუფი არიან, როგორ ვიცით, უფრო ინტუიციურად, მენტალურად გზავნიან რაღაცა ესეთ ნეგატიურ ენერგიებს. მაგრამ ესეთი ჯგუფი არის პატარა, ცოტა მცირერიცხოვანია ესეთი ადამიანები. ძალიან კარგი, ესე იგი თქვენ ხართ პოზიტიური ადამიანი, ვისაც ნაკლები მტრები ყავს. ეხლა ჩვენ ვნახოთ იღბლიანობა იმ დღეს, როცა თქვენ ნახავთ ამ ვიდეოს. იღბლიანობა. იღბლიანობა, ახლა თქვენ ჩაფიქრებული გაქვთ ალბათ რაღაცა სიტუაცია, რაღაცა შეხვედრა კონკრეტულ ადამიანთან, რაღაცა სიტუაციის გარკვევა თუ ასე და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ იღბლიანობა, როგორ ხედავს იღბლიანობას ტარო იმ დღეს, როცა თქვენ ნახავთ ამ ვიდეოს. თქვენი იღბლიანობა, ეს არის სამართლიანობა,
რასაც თქვენ იმსახურებთ, საინტერესოა ხო, რას იმსახურებთ მეტად თქვენ? აბა ნახოთ, დაფარულია ინფორმაცია და ამ ფარდის მიღმა, აბა რა არის, ნახოთ. ნახოთ, რას იმსახურებთ თქვენ? რა იღბლიანობას, რა იღბალს იმსახურებთ? აი ნახეთ, რას იმსახურებთ, ხედავთ? თქვენ იმსახურებთ ღვთის მადლს, დიდ ბედნიერებას. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ ნატრობდეთ შვილს, მაგალითად, თქვენ ნატრობდეთ დაოჯახებას, თქვენ ნატრობდეთ ბედნიერებას, აი მეორე ნახევარს, გესმით? აი რაღაცა, რასაც ნატრობთ, ხო? აი ის იმისი შანსია, იმისი პერსპექტივა, რომ მოვიდეს თქვენს ცხოვრებაში, ჩემო კარგო. დავამნახოთ ამის ასრულების პერსპექტივა. ამის ასრულების პერსპექტივა, როგორც ეტყობა, ეს გაშლა ქალბატონის არის, იმიტომ რომ თქვენ ამოხვედით. ნახეთ, თქვენთვის ქალბატონო, პერსპექტივა არის ძალიან დიდი, რომ თქვენ მართლა ღირსეულად მოგივათ აი ეს ბედნიერება სამყაროდან. თქვენკენ მოდის დიდი ბედნიერება. მინდა გაჩვენოთ ეს სამი არკანი, რაღაცაჭიროა მეტი გაგრძელება, ხო? როცა აი ასეთი პროგრამა შედგა უკვე. ძალიან მოკლე, აი რაღაც ძალიან მოკლე საუბრის მერე. აი ეს არის თქვენი. ვიდეო აქტუალური იქნება მაშინ, როცა მნახველი ნახავს მას. ეს არის იმ დღის, ან უახლოესი დღეების პროგრამა. გესმით? პროგნოზი, პროგრამა. აი დასკრინეთ, გადაუღეთ ამას სურათი, დასკრინვა არის იგივე სურათის გადაღება. Android-ს აქვს ახლა ესეთი ფუნქცია, რომ გადაუღოს სურათიდან. გადაუღეთ, შეინახეთ და ეს იყოს გზამკვლევი თქვენთვის, თქვენი წარმატებისთვის, თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ღმერთმა 100%-ით აგისრულოთ აი ეს ინფორმაცია, რა ინფორმაციაც ამოვიდა თქვენთვის. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. დღის პროგნოზი, თქვენი იმედები, თქვენი სურვილები, თქვენი რწმენა, თქვენი სიტუაცია, თქვენი ჩანაფიქრი და ასე შემდეგ, რასაც გეგმავთ იმ დღეს და არა მარტო იმ დღეს, რაც გიახლოვდებათ უახლოვეს დღეებში, სიტუაცია, ბედნიერება, იღბალი თუ რაც არის კარგი, რა თქმა უნდა, კარგი, ჩვენ ცუდი არ გვაინტერესებს. ჩვენ ვართ ორიენტირებული ყველაფერ კარგზე. ჩემო კარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება მშვენიერი ინფორმაციის სანაცვლოდ, გამოხატეთ მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. ეს დალაიქება, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, მადლიერების გამოხატვა, მადლიერების გამოხატვის ნიშნად. ტაროსთვის არის აუცილებელი, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ, რომ კიდევ განვაგრძო თქვენთან ერთად მუშაობა და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ და მიმესიჯეთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. წინასწარ თქვენს მიერ მომზადებული თემატიკის და შეკითხების საფუძველზე თქვენ მიიღებთ ინფორმაციას. ასე გვაფრთხილებს ტარო ჩვენ ყოველდღიურად, ყოველდღიურ ცხოვრებაში. უკვე გეცოდინებათ კარგო სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, თქვათ შეიცვალოთ სამსახური თუ არა, თუ დარჩეთ ძველ სამსახურში. ადამიანი, რომელსაც გაიცნობთ როგორი პიროვნება, რა ენერგეტიკით შემოდის თქვენ ცხოვრებაში და რა ბედნიერებას გიმზადებთ ეს პიროვნება. საინტერესოა ხო, ეს ყველაფერი წინას არ იცოდეთ? ო, აი ამას გვეუბნება ტარო ჩვენ, ასე გვაფრთხილებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.